დღეს აღმოსავალით ბჭეუფლის საიაღეშენა, რომელსაც შევიდეს და განვიდეს ქრისტე. Да იყოს იგი დახშულ ბჭე, რომელსაც შინაარს ქრისტე. Კარი იგი ცხოვრებისაი, აღმოსავალ სახელი მისი, რომლისა მიერ მაქუშ ჩვენ მიყვანებაი ნათელდასაბამისა მამისა მიმართ. დღეს მოხბერეს ნიავთა წინამაუწყებელთა ყოვლისა სოფლისა სიხარულისათა. იხარებდი ცაიზე გარდამო და იშვებდი ქვეყანაი. შეიძარნ ზღვაი სოფლისაი, რამე თუ მას შინა იშვების ბაზმაკი, რომელმან ზეგარდამოელვისა მიერ ღმრთეებისა მუცლად იღოს და შვეს მრავალ სასყიდლისა იგი მარგალიტი ქრისტე. ურჩობითა და ცნობის წადილით შეპყრობილი პირველი ქალის, ევას შეცოდებით კაცობრიობა განყენებული აღმოჩნდა სასუფევლისგან. მაგრამ უფალმა აღუთქვა ადამს, რომ თავად განკაცდებოდა ადამიანთა გამოსახსნელად. კაცობრიობა საუკუნეთა განმავლობაში ემზადებოდა მაცხოვრის განკაცების მისაგებებლად. ამისთვის კი საჭირო იყო ახალი ევა, წმინდა ქალწული, რათა ეს უწმინდესი ძღვენი შესაბამის ჭურჭელში მოთავსებულიყო. ასეთი იყო ყოვლად წმინდა ღვთისმშობელი მარიამი, ყველა ტაძარზე აღმატებული, რომელშიც უფალმა დაიმკვიდრა. ამიტომაც იწყებს წმინდა ეკლესია 12 დღესასწაულის ციკლს ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის შობით. ეკლესია ყოველთვის, როდესაც წმინდა დახსენებას აღნიშნავს, წმინდა დამოსახსენებელი დღე ყოველთვის მათი გარდაცვალების, ანუ მიცვალების დღე არის და დედაეკლესიის კალენდარში, საეკლესიო კალენდარში მხოლოდ და მხოლოდ სამი პიროვნები, სამი პირის შობას აღნიშნავს, ანუ ეს არიან ის ადამიანები, რომელთაც მსოფლიო ეკლესიის ისტორიაზე ძალიან დიდი გავლენა იქონიეს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის თავად იესო მაცხოვარი, რომელმა, ანუ განკაცებული იყო მერტი, რომელიც კაცად მოვიდა ქვეყანაზე. ეს არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, რომლის შობასაც ჩვენ დღესასწაულობთ 21 სექტემბერს და იოანე ნათლისმცემლის შობას დღესასწაულობთ ასევე 7 ივლისს. ანუ ღვთისმშობლის შობა განსაკუთრებული არის რაღაცით, რომ ესე იგი ამ შობა კაცობრიობის ისტორიაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა, ისტორია შეცვალა, ფაქტობრივად ესე შეიძლება ითქვას. მარტქალწულის შობამდე 9 თვით ადრე, 22 დეკემბერს ქრისტეს ეკლესია მართალიანას მიერ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მუცლადღების დღესასწაულს აღნიშნავს. ეს უმნიშვნელოვანესი თარიღი თავისი ღრმა სახის მეტყველებით დიდი სიკეთის მაუწყებელია. 21 დეკემბერი არის წელიწადის ყველაზე ბნელი დღე, ყველაზე ხანგრძლივი ღამე და ყველაზე მოკლე დღე, რაც შესაბამისად შეიძლება დავინახოთ როგორც კაცობრიობის ცოდვით დაცემისა და დაბნელების სიმბოლო. ხოლო 21 სექტემბერი არის დღეღამის სტორობის დღესასწაული, როდესაც დღე და ღამე სტორია, რაც გვეუბნება დღეს ღვთისმშობლის შობა ამ რიცხვით, რომ მისი დაბადება, ყოვლადწმინდა დედის დაბადება არის ცოდი დაბნელებული დედამიწისათვის სინათლის მოვლინების წინაპჭე. მრავლისმეტყველია დედა ღვთისას მშობელთა სახელები. წმინდა მამა ეპიფანე კვიპრელის განმარტებით იოაკიმი ღვთისთვის განმზადებულს, ანა კი მადლს ნიშნავს. მათი გაერთიანება ღვთისმშობლის შობის უდიდესი აზრისის გამომხატველია. მეუღლეები იმთავითვე გაამზადა უფალმა, რათა მათი ღვთივსათნო ცხოვრების საფუძველზე მაცხოვრის განკაცების უწმინდესი ჭურჭელი აღმოცენებულიყო. ამ საზრის წმინდა წყვილის წარმომავლობა აგრძელებს. გენეტიკურად მართალი იოაკიმი იმ დროისთვის უკვე გაუქმებული ისრაელის სამეფოს მემკვიდრეა. წმინდა ანა კი მღვდელმთავართა შთამომავალი და სამღვდელმთავრო მადლის მატარებელია. გამოდის, რომ ღვთისმშობელში ისრაელის სამეფოს ორი უმნიშვნელოვანესი შტო გაერთიანდა, რაც მაცხოვრის განკაცებისას მასში ორი ბუნების შეერთების წინასახია. ქრისტე, როგორც ღმერთი არის სამყაროს მეუფე, ხოლო ქრისტე, როგორც ადამიანი არის ყველაზე დიდი მსხვერპლი სამყაროში გაღებული და ის არის თავი მღვდელმთავართა. ჩვენ ვიცით, რომ სწორედ მირქმის დღესასწაულზე გაცხადდა, ვინ იყო ის ერთადერთი მღვდელმთავარი, რომელიც როგორც წმინდა პავლე მოციქული განმარტავს, ერთადერთი დაიკლა ტრაპეზზე და დასაბამი გახდა ყოველთა გაწმენდისა, ვისაც ამისი სურვილი აქვს.
წმინდა ლიტურგიის დასასრულს ჩამოლოცვისას იხსენიებიან მშობელ ნიღთისა, იოაკიმ და ანა, რადგან მართალი იოაკიმი ბოლო მამაკაცია, რომელიც იესო ქრისტეს წარმოშობის გენეალოგიურ შტოში გვხვდება. ღვთისმშობლის შობის შესახებ ადრე ქრისტიანული მწერლობის უადრესი თხზულება იაკობის აპოკალიფსი გვიამბობს. იგი სამეცნიერო ლიტერატურაში იაკობის პირველ სახარების, ანუ პროტოევანგელეს სახელითაა ცნობილი. ავტორი, როგორც ამას თხზულების დასასრულს ვიგებთ, არის იერუსალიმის პირველი ეპისკოპოსი, წმინდა იაკობი, ხორციელი ძმა უფლისა. ტექსტოლოგიურ, ფილოლოგიური ანალიზით დადგინდა, რომ ძეგლი მეორე საუკუნეზე გვიანდელი არ არის. ცხოვრების წესით გამორჩეულად წმინდა ცოლ-ქმარმა დღესასწაულზე ძღვენი მიართვა უფალს, მაგრამ მღვდელმთავარმა იგი არ შეიწირა, რადგან მაშინდელ კანონთა მიხედვით უნაყოფობა ღვთის რისხვად ითვლებოდა. იოაკიმმა მოიარა ისრაელის 12 ტომი და დარწმუნდა, რომ ყველა მართალ კაც ისრაელთა შორის მემკვიდრე ჰყავდა. დამწუხრებული იოაკიმი ცოლსაც აღარ ეჩვენა. უდაბნოს მიაშურა, კარავი აიგო და 40 დღის განმავლობაში ღვთისადმი სასოებით მარხულობდა. მას მამამთავარი აბრაამი გაახსენდა, რომელსაც უფალმა სიცოცხლის მიწურულს დიდი ნუგეში, ისააკი მისცა. რაც უფრო მეტი სიტყვა უნდა ეთქვა კაცობრიობის ისტორიაში პიროვნებას, მისი შობა ხდიდღოს გვიანდებოდა, რომ ლოცვით გამოთხოვილი ყოფილი იყვნენ ეს შვილები. იგივე ითქმის თქვა დედაღთიშობაზე, ჯერ კიდევ ძველ აღთქმაში სამოულ წინასწარმეტყველზე, რომელიც ან ბერწისაგან იშვა, იგივე ითქმის დედაღთიშობაზე და შემდგომში იოანე ნათლისმცემელზე, რომ ისინი ლოცვით გამოთხოვილია პიროვნებები არიან ღვთისაგან. აპოკრიფის მიხედვით ამ დროს მართალი ანა ქვრივობას იგლობდა, რადგან ქმრის დაბრუნებას აღარ მოელოდა. ამასთანავე უშვილობას გოდებდა. უფლის დღესასწაულის წინ დამწუხრებული ანა მისმა მხევალმა იუთინემ ღვთის დღესასწაულისთვის შეუსაბამოგლოვაში ამხილა და მოხელეთა ზედამხედველისგან მიცემული თავსაბურავი გადასცა, რომელსაც როგორც მხევალი თავად ვერ მოიხვევდა, რადგან მანდილს სამეფო რამ ნიშანი ედო. საგულისხმოა, რომ თავსაბურავი, რომელიც ანამ უნდა მოიხვიოს, მასზე ღვთის მადლის გარდამოსვლის სიმბოლოა. სამეფო ბეჭედი კი მართალ ანასგან სამყაროს დედოფლის შობის წინასწარ უცხებას წარმოადგენს. იუთინესგან მხილებულმა ანამ სამგლოვიარო სამოსელი შემოიძარცვა და საქორწილოდ შეიმოსა. მეცხრე ჟამისთვის ბაღში ჩავიდა და დაფნის ხის ქვეშ ჩამოჯდა. თავისი მარადმწვანეობით სიმბოლურია დაფნაც და მარადიულ ცხოვრებას უკავშირდება, რომელიც მაცხოვრის განკაცებით მიეცა ცოდვით დაცემულ კაცობრიობას. ამ დროს მეუღლის მსგავსად ანასაც აბრაამის ამბავი გაახსენდა და უფალს შეხვედრა. შენ, რომელმან ოდესმე გარდარეულ სამოხუცებულობასა შინა მიჰმადლეს სარას, ზეთვისი, ისააკი, აცცა მოიხილე ჩემზე და ისმინე ლოცვათა ჩემთაი უფალო საბაოდ. ლოცვით ცისკენ ხელაპყრობილმა დაფნის ხეზე ბეღურების ბუდეს კიდა თვალი და ვედრება განაგრძო. ვაიმე უფალო, რომელსა ვემსგავსო მე, ვერცა ფრინველთა ცისათა, ვერც და მხეცთა ქვეყანისათა, რამე თუ შესწირვენ შენ და ნაყოფთათვისთა და ჩემ და მხოლო ისა არს სიბერძეი ესე. ვერცაღა ქვეყანასა ვამსგავსო თავი ჩემი, რამე თუ იგიცა აღმოაცენებს და აღორძინებულ ყოფს თესლსა და შემდგომად ნაყოფთა მოღებასა შენ გაკურთხებს მამასა ზეცათასა. ვაიმე უფალო, უფალო, დააცხრე მწუხარებაი გულისა ჩემისაი და განმიღე საშოი ჩემი და მე ბერწი ნაყოფიერ მყავ, რაითა ჩემგან შობილიც აკურთხევდეს, უგალობდეს და ადიდებდეს მოწყალებასა შენსა. ამენ. შეისმინა უფალმა მისი გულწრფელი ვედრება და ანგელოზი მოუვლინა, რომელმაც მოცლადღებისა და შობის შესახება უწყა. ამის პარალელურად უდაბნოში განმარტოებული მართალი იოაკიმი კარავსა შინაილო ცვიდა. კარავი ძველი აღთქმის სახე სიმბოლოა. ეგვიპტიდან ისრაელის გამოსვლის ნიშნად დაწესებული კარვების დღესასწაული მართალთა გადარჩენისა და კაცობრიობის გამოხსნის თავისებური წინასახეა. ამასთანავე კარავი სული წმინდის გარდამოსვლის სიმბოლოსაც წარმოადგენს. კარავს ახსენებს წმინდა მოციქული პეტრე, როცა მაცხოვრის ფერისცვალების ხილვით შეძრული უფალს თხოვს: ავაგოთ აქ სამი კარავი.
იოაკიმე მიდის და აშენებს კარავს, ეს ჩვენ მრავალნაირად და ასე შეიძლება წარმოვიდგინოთ. ეს არის კარავი, მცენარეული. მცენარეები არის ხსნისა და სამოთხის სიმბოლო, ანუ იოაკიმე ეძიებს სასუფეველს და ამასთანავე როგორც კარავში მყოფი, იგი გვიჩვენებს სულიწმინდის გარდამოსვლის წინასახესაც და მადლის გარდამოსვლის სამყაროზე. და ეს მართლაც ასეა, რადგან რა სიტყვს იოაკიმე უფლისაგან შეწყალებას და უფალმა შეწყალების სახით მან მართლაც ყველაზე მადლმოსილი ადამიანი ყოლა წმინდა ღვთისმშობელი უბოძა. მახარებელმა ანგელოზმა იოაკიმსაც ახარა მოცლატყება. გახარებულმა კაცმა მოუხმო მწყემსებს და მადლიერების ნიშნად დიდი შესაწირავი შეარჩია. 10 უბიწო ბატკანი უფალი ღმერთისთვის, 12 ჩვილი ხბო მღვდელთა და მოხუცებულთათვის და 100 ვაცი მთელიერისთვის. ეს ძღვენი მნიშვნელოვანი რომ არ ყოფილიყო თავისი დატვირთვით, იაკობი ხორციელი ძმა უფლისა მასზე ყურადღებას არ გაამახვილებდა. ბატკანთა რიცხვი 10 მცნების, თავად ბატკანი კი პასექის ბატკნის ასოციაციას ბადებს. და მართლაც ღვთისმშობელი მარიამი ჭეშმარიტ ბატკანს, იესო ქრისტეს განაკაცებს. 12 ხბო მოციქულთა რიცხვის მანიშნებელია. ნუ დაგვავიწყდება ისიც, რომ ქრისტიანულ სახისმეტყველებაში მღვდლობის სიმბოლოს ხარი წარმოადგენს. მთელიერისთვის განკუთვნილი 100 ვაცი კი ყოვლადწმინდა ქალწულისაგან შობილი იესო მაცხოვრის მიერ მთელი კაცობრიობის ცოდვათა საკუთარ თავზე აღების აღმნიშვნელია. გახარებული მეუღლეების შეხვედრა იერუსალიმში, ოქროს კარიბჭესთან ხდება. ანა მიეგებება იოაკიმს, ყელზე მოეხვევა და ეტყვის. მაკურთხა უფალმა ღმერთმა, აჰა იხილე, აღარ ვარ ქვრივი და მეუშვილოს, მოცლად მიღებია. მეორე დღეს, მსხვერპლშეწირვის ჟამს იოაკიმი მივიდა საკურთხეველთან. შეაცკერდა მღვდელმთავრის პეპელს, ვერ ჰპოვა ბიწი და გამართლებული დაბრუნდა შინ. პეპელი ოქროს წვრილი ზოლი იყო, რომელიც მღვდელმოძღვრის მიტრის საშუბლე ნაწილზე იყო ჩამაგრებული. მას ასეთი წარწერა ჰქონდა: შეწირული უფლისათვის. ამ ორნამენტს მღვდელი მსხვერპლშეწირვის დროს ატარებდა. პეპელი მხოლოდ ღვთისგან შენდობილის თვალწინ გამწყინდებოდა, ცოდვილისგან კი ვერ იხილებოდა. ცხრათვის თავზე იშვა მარიამი, რომლის სახელსაც წმინდა ეპიფანე კვიპრელი ასე განმარტავს: ქალბატონი და სასოება. და მართლაც ყოვლა წმინდა ქალწული ხომ ზეციური დედოფალი და ამასთანავე იმედი და სასოებაა კაცობრიობის გამოხსნისა. დასავლეთის ანუ კათოლიკურმა ეკლესიამ ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის დოგმატი მიიღო, რომელსაც ესე ქვია დედა ღვთისმშობლის უბიწოთ ჩასახვის დოგმატი. და ფაქტიურად გამოდის, რომ როგორც მაცხოვარი უბიწოთ ჩაისახა ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის წიაღში სულიწმინისაგან, მაცხოვრის სამგვარშობას ადარებენ ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის შობას. რაც თავისთავად გულისხმობს იმას, რომ თუკი ჩვენ ვამბობთ, რომ დედა ღვთისმშობელმა თავისი პიროვნული თვისებები დაიმსახურა ის, რომ განხვთარიყო ღმერთის მამა ღმერთის შვილი, ძის დედა, სულიწმინდეს ზალი, ფაქტიურად გამოდის, რომ ეს თანდაყოლილად მიეცა მას და მისი პიროვნული ღირსება ფაქტობრივად არაფერი არ ყოფილა. მაშინ გამოდის, რომ ჩვენი სიხარულის მიზეზი არაფერი არ ყოფილა და მაშინ ეს დედა ღვთისმშობლის პიროვნული პიროვნება ფაქტობრივად აღარაფერი აღარ ყოფილა, მაგრამ აუცილებელია ყველა ჩვენგან მოვიცოდეთ, რომ ღვთისმშობელმა დედამ თავისი პიროვნული თვისებები დაიმსახურა ეს ყველაფერი, რომ როგორც წაღად აღნიშნე, რომ გახდარიყო ღმერთის ჩვენი მაცხოვრის ხორცილად მშობელი. ღვთისმშობლის შობის იკონოგრაფია ჩამოყალიბებული სახით მე-11 საუკუნეებიდან იკვეთება. მცირე დეტალთა სახისმეტყველებაში შესაძლოა ბევრი რამ ამოვიკითხოთ. აუცილებელია ყურადღება გავამახვილოთ იმ მსახურთა ვინაობაზე, რომელმიც მელოგინიანას ემსახურებიან. ზოგ შემთხვევაში ესენი თავდაუბურავი ქალწულები არიან, რომელთაც ერთი იკონოგრაფიული დეტალი, თავზე გადაჭიმული სარტყელი ანგელოზებს ამსგავსებს. მეორე შემთხვევაში ესენი თავდაბურული დედები არიან და ბოლოს ეგრეთ წოდებული ლაკლაკიძეთა ჭედურ ხატზე უნიკალურ გამოსახულებას ვხედავთ. სამი მამაკაცი ძღვნით ხელში პატივს მიაგებს სამყაროს დედის შობას. ქალწულები განადიდებენ წმინდა ანასაგან ქალწულის შობას, ისინი ემსახურებიან, ისე რომ მათ ეს არც იციან ჯერ, ქალწულ მარიამს. გვაქვს ასეთი შემთხვევები, როდესაც ისინი ტრაპეზზე დგამენ ჭურჭელს. თითქოს ეს ყოფითი ჟანრული ელემენტია, მაგრამ სინამდვილეში
ეს არის ტრაპეზზე ქალწულებისაგან მირთმეული წვენი, რაც შემდეგ გაცხადდა როგორც ღვთისმშობლისაგან იესო ქრისტეს შობა. ხოლო დედებისაგან თაყვანისცემა არის საერთოდ სამყაროულ დედათა, სამყაროს დედათა, ახალ დედათა მიერ ჭეშმარიტი დედის თაყვანისცემა. ხოლო რაც შეეხება მამაკაცთა ფიგურებს, ისინი რა თქმა უნდა თავისი რიცხობრივი რაოდენობით სამობით ასოციაციას ბადებენ ქრისტეს შობაში წარმოდგენილ მოგვებთან, რომლებმაც ოქრო, გუნდრუკი და მური მიართვეს ახლად დაბადებულ სამყაროს შემოქმედსა და მხსნელს. სოლომონის სიბრძნეში ვკითხულობთ: სიბრძნემა ნიშენა სახლი თვისი, დააფუძნა შვიდსასვეტზე. სახლის წმინდა მამათა მიერ მოცემულ მრავალ განმარტებათა შორის უმნიშვნელოვანესია ცოცხალი, მოსიარულე სახლი ღვთისა, დედა ღვთისმშობელი, ზეციური დედოფალი, პირმეტყველი ტაძარი, რომლისგანაც იშენარაი ქრისტე მან ტაძარი ხორცთათვისთაი, ყვნაკაცნი ტაძარ ღმრთისა ცხოველისა.